კოვიდ პანდემიამ ყველაზე მეტად იმ ადამიანების საქმიანობა შეზღუდა, რომლებსაც შეხება ხალხ მრავალ ღონისძიებებთან უწევთ. Მათ შორის არიან ფოტოგრაფებიც. გიორგი ჩეკურიშვილი კოვიდ-19-ის მიერ დაწესებულ დღის წესრიგზე და ახალ რეალობაში საკუთარი პროფესიის სირთულეებზე საუბრობს. მისი თქმით, ახალი კორონავირუსის გავრცელების პირველ ეტაპზე მთელი სამყაროს გაჩერება ლოგიკური იყო. Თუმცა რაც შეეხება რეგულაციების მეორე ტალღას, ფოტოგრაფს ამ საკითხზე განსხვავებული მოსაზრება აქვს. Ამბობს, რომ როდესაც ბევრი სარისკო აქტივობა მათ შორის პოლიტიკური შეხვედრები დაშვებულია, მხოლოდ ქორწილების და სხვა სარიტუალო ღონისძიებების შეზღუდვა დადებითი შედეგის მომტანი ვერ იქნება. Мне когда ორი ტიპის შეზღუდვასთან შეხება, პირველი იყო ძალიან ლოგიკური, როდესაც ფაქტობრივად მთელი საყარო იყო გაჩერებული, თუმცა მეორე შეზღუდვების ეტაპი, რომელიც ახლა დაიწყო, ჩემი აზრით არის ზედმეტი და არალოგიკურიც გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი ისეთი აქტივობა დაშვებული, რომელიც ბევრად უფრო სარისკოა, მაგალითად შეიძლება მოვიყვანო პოლიტიკური აქტივობები, სადაც 200 ადამიანზე მეტის შეკრება დაშვებული და პირობითად COVID ინფიცირებულ შეუძლია დაინფიცირდეს ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, რომლის ინდენტიფიცირება ფაქტობრივად შეუძლებელი იქნება. ამავე დროს აკრძალულია ქორწილი ნებისმიერი რაოდენობით 10 კაცეზევით, სადაც ფაქტობრივად შეიძლება ძალიან მარტივად გახვიდე კონტაქტებზე და მოახდინო ლოკალიზება ამ კონკრეტული პანდემიის. კორონა შეზღუდვები რესტორნის ბიზნესზეც უარყოფითად აისახა. დარგის მენეჯერები შემცირებულ შემოსავლებზე საუბრობენ და ამბობენ, რომ უცხოელი ვიზიტორების არარსებობის პირობებში შიდა მომხმარებლების შეზღუდვა მათი საქმიანობისათვის სერიოზული ზიანის მომტანია. რაც შეეხება პანდემიის გავლენას, გავლენა იყო ძალიან ძიმე, არის დღემდე, შემცირდა მომხმარებლების 50% რეალურად. იმისგან გამომდინარე, რომ ტურისტი არ არის, ადგილობრივები საკმაოდ დიდი კონკურენცია და მასშტაბებია ძალიან ისე ბევრი და არ ყოფს იმდენი ხალხი, როგორც იყო ხოლმე. Და მუშაობთ მხოლოდ იმ მასაზე, რაც რო ქალაქში არის რა. ეს მასა არის ძალიან დაბალი პროცენტი და ყოველდღიურობა გვიჭირს უკვე ძალიან. ძიმე ეკონომიკურ ფონზე და ჩავარდნილ ბიზნესზე საქორწინო კაბების მაღაზიის მფლობელიც საუბრობს. მისი თქმით, მორიგი აკრძალვების პირობებში საქმის არარსებობის გამო სამსახურს მომსახურე პერსონალი ტოვებს და ფუნქციის გარეშე დარჩენილი მაღაზია გაკოტრების პირასაა. ჩამი ვარდა საქმე იმნაირად ცუდად, რომ ესე იგი ქორწილები და ეს ყველაფერი რა ეგზარა ფაქტიურად, რამის აღარ შემოდის და რამის აღარ კითხულოს იმიტომ ჯარიმებია ხელა და ხალხსაც ეშენია. რომ გააკეთონ რაღაც ეგეთი და კეროვის წამევიდა იმის გამო სამუშაოც აღარ მქონდა. დაურჩი ესე მარტო ფაქტიურად, რომ აი რა ვიცი მე გაკოტრებასაც ვარ, ნაღდათ რომ გითხეთ სიმართლე და აი ამეშურება. ახალი კორონავირუსის ახალი შეზღუდვები ესთეტიკის ცენტრებს და სილამაზის სალონებსაც შეეხო. როგორც ამბობენ ამ ბიზნესის წარმომადგენლები, პანდემიამდე და ხალხმრავალი სარიტუალო ღონისძიებების აკრძალვამდე შაბათკვირა მათთვის ყველაზე დატვირთული და შემოსავლიანი დღეები იყო. ახალ რეალობაში კი რესტორნების დაკეტვის და მთელი რიგი შეზღუდვების გამო მდგომარეობა უარესობისკენ შეიცვალა. რასაც ჩვენ მთელი კვირა ვმუშაობდით ხოლმე, შაბათკვირას ვიღებდით ხოლმე იმ მთელი კვირის ნამუშევრის თანხას. შაბათი კვირა ფაქტიურად აღარ არის. არ არის რესტორნები, არ არის ქორწილები, არ არის დაბადების დღეები, ნათლობები და ასე შემდეგ. ფაქტიურად რესტორნისთვის აღარავინ აღარ იპრანჭება და ჩვენს შაბათი კვირა ფაქტიურად აღარ არის. მოკვდა. საქართველოს მთავრობა დაწესებულ შეზღუდვებს მზარდი კოვიდ სტატისტიკის მიზეზით ხსნის, თუმცა როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, უფრო მკაცრი შეზღუდვების დაწესება ამ ეტაპზე იმ მიზეზით არ იგეგმება, რომ ქვეყნის ეკონომიკას უფრო მნიშვნელოვანი ზიანი არ მიადგეს.